بغيتها لا بقرة غير ريسورس بتاع جروبس مية مية. يخسني بدا يخسني بدا آه قولي شامي واخرج قام هو يخذ بيش دابي قولي قام يسك دابي شو سريع سولات انتروس موسيقى What up? It's BK. Gamarjoba khalkho, rogor zandebit dagebrundit momdevno videoti. Sirtsxili chem tav sakamde rafti ar mitamashia. Ar gadamigia, video shesabamisat dges unda vitamashot rafti. Ideashi ukve vitamashat gushin chavtsere es video, magram dges chavtseri intros, ratomats ara, imitoro shemizlia magic video montajis magia. Uhu. Bevrni qavit zan moklet vitamashat rafti, imedia mogeetsoneba chven kargat gavertet, akhla kide gaushat video. Abahe. Ah, uyum zaten kar. Metkisi de kaçmında koyla. Ramden New York. Evet, Bern New York'ta mı? Wis Ramden Jerga tutan tamasha bir hafta. Görcel. Ma interes. Asi saati. Video mak naqurebi mi Ramdenime de sarptar mak na tamashebi, ase rom saqurebi kho? Naqurebi. Საინტერესო ვიდეო გამოვა. კაი, მე ვქმნი ახლა, არ მაინტერესებს, მე ვქმნი სამყაროს. New World, რომელიც მაგარი ბანდ თამაშია, World Name. კაი, ხო ხარ გამბრაზდით. Friends can join, რა თქმა უნდა, Friendly Fire გავაკეთოთ, საინტერესო გავხადოთ. არა, იმიტომ დაგექნა. კი, და hardcore Richard-ე. დავაი, ბაზარი არა. Friendly Fire-ია. ძალიან კაი, კიდე ერთ შემოგვიერთდა. აა, შეიძლება ვიდეოს გადაღება დაიწყო. ხო, აბა. რა ხელო? არა, ჯერ არა, ჯერ არა, მერე. ჯერ არა, ჯერ ინკოგნიტოები ხართ. აა, ოკეი. მე არიცით ხალხო ვინ ვარ. აი. უკვე გაიგეს ეგრო თქვი. კენოთ რესპანა, ნორმალ, ნორმალ. არა, ჰარდი ჩარტი. არა, ძმაო, რა ჰარდი პირველად დავარო თამაში რა ჰარდი. ვიდეოები მაგნა ნახე, მაგრამ ეგრეც არ ვიცი. კაროჩე, დისკორდში 9 კაცი ზის და 7 სოს ვეძებთ. აი, საღო. კინდა დაგუდულათ ის მიშემი ხო? კი, მაგიტო გეუნებოდი ნიკარო ჟეჟეკმენიგეთ კი. დაგუდულათ ეს დედამიწა. ხო არის ვიდეო. არიცი, გვიგებდეთ. დედამიწა. აუ, რამდენი ცენზურს დადეო მომიწა, გეყოფათ, შო დამინდეთ. დამინდეთ, ძალიან გთხოვთ. ან მომატეთ, ან არ მომატეთ, Creative World. მოდი მოწევას. მოწევას შევკრებ. შემოდი. კაი, ზღაპომ შექმნა მე აღარ ვქნი. როგორც თქვი ესეთი პარამეტრები ხო შექმნა? არა. არა, ხარ. აა, კაი, ჯანდაფასე. არა, სი ბეტერი ოლა და. გადაიხაზა ყველაფერი Join World. აჰა, ზღაპო ეგ არის. აუ. საპარჩეს შევდივარ, რა. რა. მოცხე. ხოდო. შენ სამუდამო გასაგები. იქ ოკის მეერეიცო. საპარჩეს არა, პოცხერას, არა, ყოველთვის ესე კი არ არის, ანუ ვიდეოს ჩაწერას დავიწყებ, თუ არა ეგრევე რაღაცა უნდა მოთხაროს. ბიჭო, რაღაც ახალი ვიღაცა მხოლოდ და შემოიტაროს, აბა ის როგორ შეიძლება. სეზაპაროჩეზე. ერთი რაღაცა შეიძლება. კი, აი ვიდეოში არ ჩანს ხალხი როგორ ჩდება, თორე ეგრევე ცენზურა დაედო. უიმე დედა. ეს რა არის ხალხო, მე უფრო დიდი მეგონა რაღაცი თავიდან. კაი, ვიწყებთ რესურსების ძიებას. უკაცრავ ჩვენ ისე. აი, ჩვენ კაცი ჩემოდი თამდენი ქალი ვარ. აა, ჩვენ ვარ ფემინისტების ბანდა. ფემინისტების ბანდა ვარ ჩვენ. ე, მე ჩემი იყო აქ ფოთოლი. ბიჭო, ამდენი კაც როგორ გვიტევს ეს უფრო. აი, მე მართლა ამდენი ხალხი რა ვჭი არ მინახავს, ძმაო, რამდენი ვარ ჩემი. მეშინია ფეხი არ დამეცდეს. ვიღაცას ისე დავეცი, შეიძლება ერთი კაცი კიდე დაგმოხტო. ვიღაცას ეხარო ჩაკეთო. ბიჭო, რატო ვერავიღე? სასტავ ზვიგენი, ზვიგენი. ზვიგენი. ამოდი ბიჭო. ბანკაი რომელი ხარ? ხო, გააჩნდეთ მაგრამ. გაცი უთანა ჩაუხდეს ზვიგენი და ვინ არის გამატარე? ნიკბინა, ნიკბინა, всё. ნაკბენი მაგთა. მე თქვენ თუ საძვოწირაო. ახეთ ეს რა მიიწიეთ? განა აუ შენი პოცხარ გამოიწმე შენია. ვაიმე, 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 ქაოსი. ლენდე რამაზე მოწმა მოიხედე. მოდავახეთ ყველა ზვიგენს არა? რა? მოდი ბაზარი არა, მაიცა გამოვილითო რა ეგრევე ხტები ზვიგენის. ჯერ შუბი დაკრავთე. არა, მე მაიცა ერთ წამი. სად არის ზვიგენი? აი, ახლა 1 2 გადახე. მოდი აქ შენი. მოდი აქ ზვიგენი. ცემეთ. ა ბარტო შეცა. მაიცა მარტო მე რა დაგახტი? ნამდვილი მეგობრები ხართ. რატო გავიჭედი აქ თქვენთან ერთად ვაფშე? ცხოვრებასაც ტიკი არ აუშავს. ორ შეთათი ღებ ორ რესურსერთან მაგარია. ვაჩო, განავითარეთ აკაურობა. მაყარეთ რესურსები. სადა კუნძული? კუნძული, კუნძული, კუნძული. წინ პირდაპირ კუნძულია. სიო, კუნძულისკენ მიმართებით ხო, მაიცა? ხო, კი. მაიცა ერთამი ზღაპო სადა ხარ? აი, მე რამდენი ხარ ზღაპოს ვერ პოვლობ ახარი. აა, ჩავარდი. მაყარე პოსტა რა. მაიცა. აი, კიუტია გადაგდება. კარი ბანდირი ბაკი ვარ, ვერაფერს ვერ ვიჭერ ჩემ.
ვაიმე ვაიმე მეც რაღაცა ნახე რამდენი რაღაც გავჩვდე და ორი ცალი ფოთოლი ნაის მოიცე კრაფტმენა არის ღაპო კრაფტავს ყველაფერს არ მაინტერესებს კრაფტი არა ვარ ცოტა გავადილო თორე ცოტა ხო და მაგას ვიძახი და შენ დაკრაფტო გასადაგებს და ყველაფერს ბოჭკები ჩემია ოჰოჰო ყველა ერთ ბოჭკას როიცა ზვიგენი გამოიცი გამოიცი ვაიმე მე შოხტ კონსოლზე მივედი და ვაგროვებ რესურს ფოთლებს და რაღაცებს ყველაფერს ისე რა დამავიწყდა იცი ხალხს არ უთხარი თქვენი სახელები აი გაძმო აი მე ვარ ძალიან არასკლეროზიანი ადამიანი როიცოდეთ რა დაიმახსოვრეთ ზვიგენია ჩვენთან ისა რა გვიგე გამწდა ორი ზვიგენია ვაიმე რა ორი ზვიგენი გამწდი სამედი ხართ კარგად და მელოდეთ მე თუ კაი ადგილას მიდიხართ მე სამიყო ქვეები არ გინდათ ხო ჩვენი ფარტიდან რამდენს გაქვთ YouTube არხი სასტა ერთი წამი ჩვენი ფარტიდან რამდენს გაქვთ YouTube არხი მე მაქ ოღონდ ბევრი გამი ყველა ეხა გახდება YouTube ყველა YouTuber-ი ვარ ბრატაკი ყველას ლინკი აღწერაში იქნება განდავას ვაი მე დედამ აიცერცა მიკმინეს ბეხებზე მიკმინეს აა ჩემ ბეხები არა ვაიმე რა თუ ჩავა რიანგი მომდევს თავის მიცურავ აბა მეორე მხარეს გადავხტი მეორე მხარეს გადავხტი ჩავარდი რა არს რეალებს ველი ვარ თუ რა პონტი ოჰო რამე ესე რო ხნა მოდი აქ აი ესე ნახე იმე რა გემიოსი ვარ არა დააცუდი აზრი ყოფილა ბარკალი მოაჭაბა ისევ თუ ზაუბაჯობია აუ ჩემკენ მოდი მთელი რესურსი ნაის ნახე რამდენი რესურსი მოდის ჩემოკარგებო ჩვენ ბევრი ვართ და ამ ღამეს გადავრჩებით მე მჯერა თქვენი. წარმატებები მე არ მჯერა თქვენი. შეიძლება ეს ხარ ეს ღამით გაიწირება ერთი ადამიანი. აჰა. თურამია ზღაპოსავჭამ. თურამია კილერი არ ვიცი. ნამიაკი. ნამიაკი. ვიღაცა დოინჯი დავახტები ახლა. დოინჯი დახტო მანახე როგორია ძალიან გთხო. ცხი რა. გაუწყლულებამ და მემართებასაცაა მაიცა. როდის გათენდება? მეშინია სიგნალი. უი, რა მაგარი მთვარეა. წყალს ჩახტი და ამოხტი რა. აი ეს აიღე. აჰა. ჰელო, ზვიგენ, რა ვახარ? აა, ესეც აიღე ნიკა. აბა თუ მაგარი ხარ, მოდი. აჰა, კაი ხო აღარ მოყვიდა ეს გინდოდათ. გამწირეთ ხო? ეს რა მაქვს ამ წყალს? ვინ აგდებს რესურსებს დაბლა? ეგ რესურსი არა. აა კრასკა არის რა, კრასკა კიდე ჯერ არ გჭირდება. ოხ შე რა გითხარ. გული გამისკდა. მედიჩი ხა აღარ არის? ეგა. უი, მე დედა ეს რა ქნა ამა. ამტენა, ბიჭო. ბიჭო, რა თევზი დავიჭირე? რაც გვინდროს, სპეარი დამიკრაფტეთ რა ძალიან გთხოვთ რა. ე ვენა, კაი, უშიშარ რეგულადი კაცი ვიტრო ვიცროს სიმხელა წყალში. მოიცა რა თქვა და საწყისში პაზაროზეცი თუ ზაპაროზეცი როგორ თქვა? ზაპაჟორეცი თუ რაღაცა თქვა? ზაპაჟორეცი. ზაპაჟორეცი, თუ ჟაპაზორეცი. ახალი მანქანა ძმებო, ჟაპაზორეცი. აი მ კატას უნდა ეთაყვანო. რესურსი, რესურსი. ჰა? აი მ კატას უნდა ეთაყვანო. აი მე. ახალაი, მახალაით როგორ არის? უი, ხო, მივაშენოთ. აა, ბჭებო, წყალს რო სვა და ლევთის კენით ხოლმე შევსეთ, თორე დავრჩებით მე რა ისე. ახანე დავდგა სტენკა? საჭმელი ვიჭერდა ვავსებ ისე. წყალზე ვთქვი მე. მე რე ვინ გითხრა საჭმელი დაიჭირეო, ბიჭო. როგორ ერთი ამას? აა დავავიწყდა ზვიგენი. ახი ჩახტი თქვენ მეორე წამი. ხტები, ჩავხტი, ჰოპ. ძო წავიდა. არა, აქ არის, აბა წავიდა. აი საჭველები არ შეჭი. რა ვიც მოეთყობა გემრიელი არ ვეჩვენები რა. ძალიან ქაოსია ბევრი რა. აკეთე, აბა გახლი, აკეთე. შეეთყობა ბაგიტო იწევს არა. სად მოიმატო წონა შუა ზღვაში ვარ საჭველი არა გვაქვს. როდის ქრიო მზად? მალე ხრიო მზად. მალე გაგესდი. უუ საჭველი აკაი რა კაია ბიჭო. ო რა კაი თევზია ბიჭო. არა რა გულით ბო. უი მე დედა როგორი შეხტა. ზვიგენი გული გამისკდა. ქვეები აიღეთ ბიჭო. ქვეები ალესეთ რკინები ძალესეთ. აა ზვიგენი მოვიდა. ლა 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 ლა. რა ხდება კონძულზე არის რამე ახალი? რობინზონ გადმოგზახე. მოი, ისე ზვიგენის ხორცი იჭმევა აქ? კი, თასხოთაშორის ძალიან გებრიელი. ხო, ხო და ზვიგენს დაერხა. და ეს ზვიგენის ხორცი თამაში იძახის. ხო და მეც მაგას ვობო.
Rahat onu da gözüstebin ha. Rahat onu da gözüstebin ha tek. Role play იყოს ძმა არ და არ ჩარაქტერიდან არ გამოვიდა ხო ზა. იმენა რა, როლში არ იცის ბრატ შესვლა და რა უნდა ელაპარაკო. მე რომ ვიდე თამაშო ამას და ფოცხერაო და ისაო და ესაო. ჯოგენან ჯოგენ გაიტყვით რა. ოპა კიდე რესურსები. აჰა გავიტყვე ფაქავარ. მოდი აბა ზვიგენო თუ მაგარი ხარ. თან რესურსებს ვაგროვებ. Au dambrida resurse. Chemtvis tu au resursebi dakargeto. Opa opa resursebi zhan khor gavghordi. Vigatsa magar exchange she. O vigatsa magar ragats resursebs agroebs. Me ixneba da ixneba. Aa goli! Chemi. Oh rog, gamoviqede pirdapi. Goli gamiskda biche seriozulat. Oh chi. Ara. ასე кайხანი არ შემშინებია ძმა. აა მეთევზებს შეგიძლია ცოტა დიდი აა ის გაგვიკეთო ციგრძის. რა გაგიკეთოთ? შეგიძლია. კაი. ოკეი. აშკარას ვაგენა უყვიეთ? დაფუჭებულები როგორ არის? რატომ ვიფიქრე ეგ ცუდი არა? არაფერი ცუდი არ მიფიქრია. არაერთი ამას. არაფერი არ მიფიქრია ცუდი მე. აჰა, ზვიგენ მაი პიკრა ზატო. მე რამდენად რომ მომაჭამოს ბაყვი ამან კიდე. აჰა, ორნი არიან მოკვდის შენი. ეგეც არა ხარ თორე. ვაფშე არც გაგეკარებოდა. არა, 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 მოკვდები, ხა მოკვდები. უ გადარჩი, უ გადარჩი. უი მე. ბიჭო, კონძულს ხე, კონძული მიწა, ვინ მირბის იქ? იქ როლა ირადა ხარ, ბიჭო. ვინ გაიქცა კონძულისკენ? რავი, რობელი ის რომელი რობინზონ კრუზო იყო ეს რა? ზუგენი რომ მოკლა აღარ მოდის ხო თუ მოდის კიდე? კი მოდის. აა. როგორ 5 წალი მოდის მერე ერთად? ვაი, რაღან არ მოკლათ ჩემი кай. ბიჭო, ჭიქა მოიტა, გეხვი წოოთ. ჭიქა მე ჩავდე. ამოგივარდები. თუ გაახელთვალებს ძმაო, ჭიქას ნახავ. აქ მე მგონი დავჭამთ ერთმანეთს, ძმაო ეს ცუდად დრაფტი ცუდად მუშ მოგვიგებს ჩვენს. აი, მე და შენ არ უნდა დავრჩეთ კონსულზე მარტო. ბიჭო გვერდზე. Так, პირველი უნდა შეჭამოთ ის, ვინც ყველაზე გაბარიტიანია. პირიქით. აბა, როგორ ცენტრი. იკოგებთან ჩხუბი რომ მოგიწევს? არავისთან არ მომიწევს ჩხუბი, პირველი შენ დაკლად. ბაზარია რა. ე ბიჭო, მაჭამეთ საჭმელი. არა, გემრები ცუდად მოქმედებს საქავრობაში. ახლა მარყევს. ვაიცა ცუდად თავარ. მოგიწარი საქავრობა. ცუდად თავარ გამიჭერეთ. აქვე რამენ გადარჩება. ძალიან ღამე და გათენდეს მალე, ჰა. ბა ბრძადით მეთქი ახლა თორე დაგატაკე რაღაცა. 1-3. ფოცხო რე შენ ჩამო. აბა მობრძანდი მერე. მოდი ახლა ციგრი გადაშალე და წაიკითხო. აი რა არ მინდა ნაგი. არ გითხულო. ეს რასო აბა რას ხედავ? რატო არ გითხო? არ გითხულობს კითხვა არ იცი. ჩირაღდანი გავაკეთო, შეაღდე რა ვისწავლო ჩირაღდანი? რაც გიდა ის კერი. აი ჩირაღდანს სწავლობ არ მეჩხუბო. ყველაფერს ვისწავლი. ესა და ესა ყველაფერს ვისწავლა. ამოქუქო მე ვარ დაბელოდეთ. არა, არ ველოდები. დაბელოდე ბიჭო. თან შეა მოკვდები ახლა რესურსები მაქვს. აა, ოი, რესურსები. მომიში ბიჭო. ცადრი ცადი. მწი რა ბიჭო, რა იყო? გეუბნები შენ თერთად არ სადარ უნდა მოხვდე. დავაი, მიდი. აი, ჩავხდი, ჩავარდი. ძის დაყიფებს. აჰა, მაჭამენ ბარკლებს, მაჭამენ, მაჭმევენ, როგორც არის. მაგლეჯე. ნახე რა ვარი რაფტი. რაფტი კი გავაკეთე, მაგრამ ნაწილობრივ სვასტიკას რატო გავს? რა იცი რა ეგარა? შემთხვევით კენი არ მითათ. აჰა, ამას არ მიიჩნევ. ფოცხი, შენ რაღაცა შეიძლება მეცმეთება? მე ამას შევძლებ. ყველა შეიძლება. მოდიაბა შენი. მე მგონი რომ დაუხვედრე პირში იმას რა ქვია. სპირსი. შუბსრო დაუ დაუხოდრებ შუბა მე რეშინია თუ რა არის. აი მე აუ ბოლტი და თვა გვინდათო. მოკდი. მოკდი და რესურსები დავკარგე. ბოლტი ხომ მოვიტანე. საღოლმე. მაგარი ვარ. დრაფტის პირველი მცდელობისთვის არ იყო მგონი ცოდი ხო? აი მე აქ დავამთავრებ. თორე ძალიან გამეწელა და მაგარი ბანძი მოთამაში ვარ, არაფერს არ გეხმარებოდი თქვენ. როგორ არ გეხმარებოდი ძმო? ზვიგე საჭმელი შეთ. კო დამოკლა ჩემო კარგებო, აქ დავამთავრებთ ამ ვიდეოს, იმედია მოგეწურათ, იმედია ცოტა მაინც გაერთეთ. რავი, შეიძლება რაფტი კიდე გადავიღოთ, არ არის ეს უცებ გადასაღები თამაში. კაი ხანი უნდა ითამაშო რაღაცა გამოგივიდეს. პირველად ვითამაშე და
მომეწონა ნორმალური რიგი გასართობია, მაგრამ ძალიან დიდი დრო გჭირდება, რომ განვითარდე. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწეთ არხი თუ ახალი ბრძანებით და ლაიქეთ და კომენტარეთ, დისლაიკი დატოვეთ, მე კიდე გადახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. Да?